ახლა აჭარაზე ვისაუბრებთ. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე ვიჟუაძე შემოგვერთება ღია ეთერში და ბევრ საინტერესო საკითხს განვიხილავთ, რომელიც ეხება აჭარლებს, აჭარის მოყვარულებს და მთელ საქართველოს. ალბათ ყველა საინტერესებს რა ხდება ტურისტულ ზონაში და როგორ უმკლავდება აჭარა და გველის თუ არა ტურისტული სეზონი წინ. ბატონ თორნიკეს ვთხოვთ უკვე სტუდიაში, მოგძანდით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუდიაში. პირველი შემთხვევა, რომ ჩვენთან ხართ და ესე დამჯდარი ხვდებით, მაგრამ ვითვალისწინებთ წესებს და ესე გვიწევს შეხვედრა სტუმარ მასპინძლობა. მადლობა პირველი რიგში. მადლობა რთული და დატვირთული თვეები გაქვთ და დღეები, რომ ამ ხალხზე გამოიარეთ, რომ ჩვენი ეთერის მეშვეობით ვისაუბროთ ყველა იმ საკითხზე, რაც ეხება აჭარას. ალბათ პირველი რიგში მაინც მნიშვნელოვანია ბოლო ამბები გითხრათ, რა ხდება აჭარაში, იმიტომ რომ ერთ-ერთი სერიოზული კლასტერი უკავშირდება აჭარას და მართლაც უხილავ მტერთან პირდაპირ ბრძოლა ჰქონდათ და იყავით ფრონტის წინახაზა ექიმებთან ერთად. დაგვამშვიდეთ, თუ გვაქვს რამე საიმედო ამ დროისთვის. საგამშვიდობის კიდევ ერთხელ მოსალმები ტელემაყურებელს, ყველას გილოცავთ გიორგობას, ძალიან ჩვენს ქვეყანას ულოცავ. რაც შეეხება დღეს არსებულ მდგომარეობას რეგიონში, ვართ ძალიან მშვიდად, ვინაიდან ბოლო ერთი კვირის განმავლობაში პრაქტიკულად აღარ ვლინდება ახალი შემთხვევები. შესაბამისად, ეპიდემიოლოგიური ვითარება არის კონტროლზე და ზოგადად დინამიკა არის პოზიტიური ამ ვირუსთან მიმართებაში. რაც შეეხება ქობულეთის კლასტერს, ეს იყო ერთ-ერთი ასეთი მძიმე შემთხვევა. ამავე დროს საკმაოდ მწარე გაკვეთილი შეიძლება ითქვას, რომ თუნდაც იმ დაუდევრობას შესაძლოა მოყვეს ძალიან ბევრი ადამიანის დაინფიცირება და მათი სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენება, თუმცა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მედიკოსების მათი პროფესიული ჩარევის შემდეგ მოხერხდა, რომ ეს კლასტერი ლოკალიზებულია და როგორც უკვე მოგახსენეთ, ახალი შემთხვევები არ ფიქსირდება, თუმცა ჩვენ მივიღეთ საკმაოდ მკაცრი ღონისძიებები იმ კონკრეტულ გეოგრაფიულ არეალთან მიმართებაში, სადაც გამოვლინდა პირველი შემთხვევები და ამან გარკვეულწილად მოქცა საშუალება, რომ ჩვენ ვირუსი და ზოგადად ეს ჯაჭვი ადრეულ ეტაპზე უკვე გადაგვეკეტა და შემდეგ უკვე არ მიგვეცა საშუალება, რომ დაინფიცირებულიყო მეტი ადამიანი. ამიტომ ეს რეჟიმი გრძელდება დღესაც და ჩვენ უკვე დავაკვირდებით კვირის ბოლოსთვის ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას და შემდეგ უკვე ვიფიქრებთ ძალიან თანმიმდევრულად ამ შეზღუდვების ეტაპობრივ შემსუბუქებას. ბატონო თორნიკე, ჩვენ ცხოვრებაში მას შემდეგ, რაც გაჩნდა კორონავირუსი, ვსაუბრობთ რა თქმა უნდა სამედიცინო მიმართულებით და პარალელურად მუდმივად ვსაუბრობთ ეკონომიკურ ეფექტზეც, ხო, ბუნებრივია. რა ხდება აჭარაში? რა ზომებს მიმართავთ ეკონომიკური ეფექტის კორონავირუსით გამოწვეული ეკონომიკური ზიანის შესამცირებლად? ბუნებრივია, გარდა იმისა, რაც უკვე დაანონსდა ხელისუფლების ხრიდან. აქვე დაუბრუნდები, რომ როგორც კი ჩვენ დავიწყეთ ამ კონკრეტულ ინფექციასთან ბრძოლა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, ძალიან სწორად იქნა დასმული ამოცანა, რომ რეალურად ქვეყანას და მოსახლეობას უწევდა ბრძოლა ორ ფრონტზე, რომელიც თანაბრად მნიშვნელოვანია. თუ პირველ რიგში პრიორიტეტული იყო მოქალაქეების ჯანმრთელობა, მათი სიცოცხლის დაცვა და ეს, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ვალდებულება და ყველა აქამდე გატარებული ღონისძიებები ემსახურებოდა ამ კონკრეტულ მიზანს და ფასეულობას, ეხლა რა თქმა უნდა, როგორც კი ჩვენ შევძელით, რომ ეს პირველი ბრძოლა მეტნაკლები წარმატებით დაგვესრულებინა, შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ეკონომიკა და ჩვენი ქვეყნის და მოსახლეობის კეთილდღეობა და მათზე ზრუნვა გადმოდის უკვე პირველ პრიორიტეტად. რა თქმა უნდა, აჭარა არ იქნება გამორჩეული, ვინაიდან ძალიან მძიმე და, ესე ვიტყოდი, ძალიან დიდი წნეხის ქვეშ მოგვიწევს ჩვენ შემდეგი თვეები მუშაობა, ვინაიდან ზოგადად ეკონომიკური ტრენდი როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, განსაკუთრებით შემოსავლების ნაწილში, ტურიზმის ნაწილში იქნება შემცირებული და ჩვენ გვმართებს, რომ ძალიან თანმიმდევრულად, მწყობრად გამოვიდეთ ამ შეზღუდვების ეტაპიდან. ამავე დროს არ გაგვექცეს ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, მოქალაქეებს პირველ რიგში მივცეთ ნორმალური ცხოვრების საშუალება, თუმცა ძალიან დიდი სიფრთხილის და რეკომენდაციების დაცვით, ვინაიდან ნებისმიერ წუთს, ნებისმიერ დღეს შესაძლოა შემოტრიალდეს და ჩვენ მოგვიწიოს დაუბრუნდეთ უკან და კიდევ თავიდან დავიწყოთ ამ ინფექციასთან ბრძოლა, როგორც აქამდე პროაქტიულად ვებრძოდით. ამიტომ ეკონომიკის განვითარების კუთხით მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენ
გარკვეულწილად როგორც სახელმწიფო უწყებები, ასევე რა თქმა უნდა პირველ რიგში კერძო სექტორი, ვინც ქმნის სამუშაო ადგილებს და ზოგადად ეკონომიკაში ვინც აგერერებს შემოსავლებს, გარკვეულწილად ადაპტაცია მოახდინონ იმ ახალ შეზღუდვებთან, ახალ რეკომენდაციებთან და ჩვენ მოგვიწევს რომ ამ შეზღუდვების მიხედვით ვიცხოვროთ და ამავე დროს ეკონომიკური საქმიანობა წარიმართოს. ტურიზმი იქნება განსაკუთრებული გამოწვევა ჩვენი რეგიონისთვის, ბათუმისთვის, ვინაიდან ქვეყნის შემოსავლების დაახლოებით 35-36% ტურიზმის ნაწილი და ეს არის 1 მილიარდ დოლარზე მეტი მოდის აჭარის ტურიზმს. და თქვენ წარმოგიდგენიათ ალბათ, რომ ესეთი რეგიონისთვის რამდენად დიდი დარტყმა იქნება ამ შემოსავლების შემცირება. ეს შეკითხვა ჩვენ ქონდა აქვე დაგაკონკრეტებინებთ მაშინ, აი მაგალითად 2019-ში 2 მილიონზე მეტი ტურისტი ეწვია აჭარას გასულ წელს 2019 წელს. წელს რა მოლოდინები გვაქვს და გათვლა კეთდება უფრო მეტად შიდა ტურიზმზე თუ ველოდებით უცხოელ დამსვენებლებსაც? 2019 წელი გამორჩეული იყო და რა თქმა უნდა მე აღარ დავიწყებ დეტალებში შესვლას, როცა ბათუმი გახდა ტურისტული ქალაქი ევროპის ყველაზე მზარდი, ასევე ფორბსში მოხდა მისი შეყვანა ხუთეულში უძრავი ქონების თვალსაზრისით, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც ამ ნოსტალგიებით ვერ წავიწევთ წინ. ეხლა მთავარი გამოწვევა რჩება რომ ის მზარდი დინამიკა რომელიც ჰქონდა და სხვათა შორის 2019 წელი მიუხედავად იმისა რომ ზაფხულში მათ შორის იგივე უპასუხისგებლო პოლიტიკოსების რაღაც ინტერვენციებით გარკვეულწილად ფრენების შეზღუდვით სეზონი ესე ვიტყოდ რომ გაფუჭდა მარტივად, მაინც შევძელით რომ 2019 წელი დაგვესრულებინა პოზიტიური დინამიკით, რაც შეადგენდა 3%. წელს რა თქმა უნდა ამ მოვლენების ფონზე ჩვენ გაგუჭირდება ზუსტი პროგნოზების გაკეთება, მაგრამ იმედი მაქვს რომ არ გვექნება კლება ვარდნა იმ სახით რომ ვთქვათ ერთნიშნა ზრდა არ იქნას მიღწეული საშუალოვადიან პერსპექტივაში. ეს დამოკიდებულია შემდეგ თვეებზე, ვინაიდან იცით რომ თუნდაც იგივე ევროპის რამდენიმე სახელმწიფო უკვე დაიწყო პრაქტიკულად შემსუბუქება ძალიან აქტიურად, თუმცა ფრთხილად. ამიტომ ჩვენც განსაკუთრებული ყურადღება გმართებს რომ ის შეზღუდვები რომელსაც ხსნით იყოს დროული, ვინაიდან ამან უნდა მოქცეს საშუალება როგორც ეკონომიკის აღდგენის განახლების კუთხით, ასევე პირველ რიგში ტურიზმის კუთხით შევძლოთ რომ ზაფხულში უკვე უმასპინძლოთ პირველ ტურისტებს ეს პოსტვირუსულ პერიოდში და დარწმუნებული ვარ რომ შიდა ტურიზმის კუთხით ბათუმი იქნება ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ტრადიციულად. ხელშეწყობა ჭირდება აქტიური საინფორმაციო კამპანია. ჩვენ აუცილებლად ჩამოვალთ. გელოდებით აუცილებლად. თუმცა შარშანეც იყო ეს კამპანია და გაატარა ზაფხული საქართველოში. შარშან ოპოზიციის წყალობით იყო ის რაც ჰქონდა, რაც დაგვემართა და დაემართა იგივე თუნდაც მცირე ბიზნეს და კოტეჯების მეპატრონებს და ასე შემდეგ. ნუ წელს COVID-19 უკვე მსოფლიოს უტევს და ამის შემადგენელი ნაწილი არის. მინდა და განსაკუთრებით აი მცირე საოჯახო სასტუმროებზე, საოჯახო სახლებზე იმ ადამიანებზე, ვინც წლიდან წლამდე ცხოვრობს ზაფხულში გაქირავებული ბინებით, იგივე სასტუმროებით, აი ამ ადამიანებზე თუ იქნება რამე სოციალური მიმართულება, აი რამე დახმარებას თუ გეგმავთ, რამე პროექტი თუ იგეგმება, თუ რა ბედიელით მათ? გასული წლის ჭრილში მათი მდგომარეობა ისედაც დამძიმდა, ვინაიდან პრაქტიკულად შუა სეზონზე მოხდა იგივე ამ ნაკადების ასე ვთქვათ შემცირება, განსაკუთრებით უცხოელი ტურისტების. და თქვენ წარმოგიდგენიათ წელს როცა დაემატა ამდენი ვთქვათ შეზღუდვა, ძალიან ბუნდოვანი პროგნოზები ზოგადად საერთაშორისო მოგზაურების თვალსაზრისით, ჩვენ აბსოლუტურად გვესმის და ეს არის მხოლოდ ესე ვთქვათ შეგრძნების დონეზე, უკვე რეალურად შედეგებს ხედავთ რომ განსაკუთრებით იმ ადამიანების რომლებიც მცირე და საშუალო ესე ვთქვათ მასშტაბით ახორციელებდნენ ეკონომიკურ საქმიანობას პირველ რიგში ტურიზმის სექტორში, ისედაც დამძიმებული მდგომარეობა კიდევ უფრო დაუმძიმდებათ. თუმცა ანტიკრიზისულ გეგმაში გათვალისწინებული ის კონკრეტული ღონისძიებები რომელიც უკვე დაიწყო განხორციელება ამ ღონისძიებების, ეს მოგვცემს საშუალებას რომ როგორც უკვე ვთქვით ვიცით რომ ეს საკმარისი საბოლოო ჯამში არ იქნება, არ არის, მაგრამ პირველ რიგის ამოცანა იყო რომ ეს კომპანიები როგორც ფიზიკური პირები ასევე იურიდიული პირები, მათ შორის ის კონკრეტული ადამიანები რომლებიც თქვენ ახსენეთ, პირველ რიგში დაგვეცვა გადახდის უნარობისგან ელემენტარულად, ვინაიდან
მათ შეუმცირდათ შემოსავლები, შესაბამისად მათ უწევთ იგივე ხელფასების გადახდა, რომ არ დაიკარგოს სამუშაო ადგილები და მარტივად რომ ვთქვათ, შენახვა იმ ინფრასტრუქტურის, რომ ცვეთა არ იყოს იმდენად დიდი, რომ შემდეგ ვერ შეძლონ ტურისტების მიღება. ამიტომ ეს ღონისძიებები, იგივე გადასახადების გადავადება, იგივე პროცენტის თანადაფინანსება, ეს ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ გადახდის უნარობისგან დავიცვათ. ეხლა უკვე საქართველოს ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად ჩვენი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უწყებები აქტიურად მუშაობენ, რომ დამატებით წარმოადგინოთ კონკრეტული ტურიზმის სტიმულირების სტრატეგია, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ უკვე ესე ვთქვათ, გადარჩენის რეჟიმიდან ჩვენ გადავიდეთ უკვე პროაქტიული ხელშეწყობის რეჟიმზე და უკვე შევძლოთ, რომ როგორც შიდა ტურიზმის კუთხით მოახდინოთ სტიმულირება, ასევე ამბიცია უნდა იყოს, რომ წელსვე უკვე შევძლოთ საერთაშორისო მოგზაურობის მიღება. ძალიან საინტერესო ალბათ ჩვენი მაყურებლის დიდ ნაწილს აინტერესებს და ფიქრობს, რომ ჩვენც დავსვენთ ამ შეკითხვას. ეს არის პერიოდი, დრო, როდესაც შეიძლება უკვე სასტუმროები, კაფებარები დაუბრუნდნენ ჩვეულებრივ რიტმს მუშაობის, გაიხსნას რაღაც კონკრეტული რეგულაციებით, შეზღუდვებით, მაგრამ გაიხსნას. ალბათ ამ მიმართულებით მუშაობთ ყოველდღიურ რეჟიმში, ხო? შეხვედრებიც გაქვთ, რისკებს აანალიზებთ. რა პერიოდი შეიძლება დასჭირდეს ამას? როდი შეიძლება ჩამოვიდეს ვინ სტუმარი ბათუმში, ან ადგილობრივი შევიდეს კაფეში, ან მიმართოს სასტუმროს? გეტყვით, სისტემური მიდგომის შედეგად დღეს ეპიდემიოლოგიურად გვაქვს ის შედეგი, რაც როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ განიხილება როგორც ერთ-ერთ წარმატებულ кейსად. ამიტომ ამ შემთხვევაში გმართებს სისტემური მიდგომა და ის წარმოდგენილი ანტიკრიზისული გეგმა და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ გარდა ვთქვათ მოქალაქეებზე დახმარების სოციალური პაკეტისა, ბიზნესის დახმარების სოციალური პაკეტისა, წარმოდგენილია ზუსტი თანმიმდევრული გეგმა შეზღუდვების შემსუბუქებს 6 ეტაპიანი. და ამ 6 ეტაპიანი შემსუბუქების გეგმა ზუსტად უნდა ასახავდეს იმ გამოწვევებს, რაც გვაქვს და ამავე დროს იმ რისკებს, რომელიც ყოველდღურად შესაძლოა ან შემცირდეს, ან ცოტათი მოიმატოს. ამიტომ შეზღუდვების შემსუბუქება ჩვენ დავიწყეთ და იცით, რომ ბათუმი გაიხსნა უკვე ამ კვირას, კვირის დასაწყისში და შესაბამისად მოქალაქეებს უკვე აღარ აქვს პრობლემა, როგორც საქალაქთა შორის, ასევე მუნიციპალური გადაადგილების. ამიტომ სასტუმროებს, კაფეებს, ბარებს, რაც შეეხება ის, როგორც ამ 6 ეტაპიან გეგმაში მოცემულია. დიახ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია, თუ კი კიდევ ერთხელ მოსახლეობა ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გამოიჩენს, კერძო სექტორი, კომპანიები და მოხდება იმ დანაწესების, ესე ვთქვათ, გათვალისწინება, რომელიც არ ფიქრობ ძალიან ესე ვთქვათ მძიმეა, თუნდაც სამუშაო პროცესში გათვალისწინება, ეს არის მარტივად იგივე პირბადის დარება, სოციალური დისტანცირება და ასე შემდეგ. ჩვენ შევძლებთ, რომ როგორც შევძელით, რომ თუნდაც ის სამშენებლო ობიექტები გაგვეახლებინა უკვე კვირის დასაწყისიდან, ასევე კაფეების, რესტორნების, ბარების და შესაბამის ტურისტული ინფრასტრუქტურას დაგეგმილზე უფრო ადრე გავხსნათ და ომში. აი, ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აი ხო ვადებთან დაკავშირებით, ვთქვათ, ეტევით იმ ვადებში, რაც იყო თავიდანვე დაგეგმილი, აი დასრულების ვადებთან დაკავშირებით და ოცნების ქალაქზეც მინდა კითხოთ, ვთქვათ, ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება, აი ხო რა სიტუაციაა ოცნების ქალაქთან დაკავშირებით? Ну, ეხა ამ ციკლმა რაც ჰქონდა ჩვენ ზოგადად შეზღუდვების გამოიწვია გარკვეული, ასე ვთქვათ, ჩამორჩენა გრაფიკთან მიმართებაში, თუმცა საკმაოდ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი. ორი დღის წინ ადგილზე ვნახეთ ჩვენ მიმდინარე სამუშაოები, როგორც კი განახლდა მათ შორის ოცნების ქალაქი და აბსოლუტურად გვესმის, რომ ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით ბავშვები ელოდებიან ამ პროექტის დასრულებას, მაგრამ ოპტიმისტურად ვართ განწყობილი. კონტრაქტორებთან ერთად ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად, აქტიური ზედამხედველობა იქნება, შესაბამისად წავახალისებთ კონტრაქტორებსაც, რომ გრაფიკში არ იყოს ჩამორჩენა და ყველა დაგეგმილი სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ეკონომიკის აღდგენის ნაწილშიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, არ იყოს რაიმე მნიშვნელოვანი შეფერხებები და ჩვენ ყველამ შევძლოთ, რომ დავუბრუნდეთ იმ ზარდ დინამიკას, როგორც პროექტების განხორციელების კუთხით, ასევე განსაკუთრებით ტურიზმის ნაწილში. თავის ვენებთ წელს ზღვაზე. გელოდებით და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე აჭარაში და ზოგადად ამ ქვეყანაში დაატარებს. შეგულება მოგვიწევს და ამის ფუფუნება იქნება აუცილებლად გესტუმრებით და ყველა ჩამოვალთ ბათუმში. მთავარია სეზონი გაიხსნას, წინ ბევრი სამუშაო მოწყობა. და იმედია მანამდე თბილისიც გაიხსნება, ხო, რომ შევძლოთ. მადლობა, გელოდებით და ვეცდებით, რომ მოზარდებული დაგხვდეთ. მადლობა, წარმატებები. ჩვენ